მეური პრობლემა მქონდა, როგორც ფეხბურთში, კარიერაში, ისე კარიერის გარეთაც და ამანი მოქმედა, ამხელა ტრავმა მქონდა. ან თავი ახლა ჯამთელად ვარ, კარგად ვარ, ეგ ჩემზე არის დამოკიდებული. რა როგორ იქნება მომავალში? ყველაფერს გავაკეთებ ახლა მე იმისთვის, რომ იქ ვიყო, სადაც მე მინდა. და რა ვიცი, ყველაფერი შესაძლებელი არის რა, რომ მოხდეს. არის ჯანმრთელობა და რასაც ვეძებდი, რომ პრაქტიკა მქონოდა და თამაშები მქონოდა, რაც შეიძლება მეტი, ეგ მექნება, რაც მთავარია. და დანარჩენი ახლა ჩემზე არის დამოკიდებული, ჩემს მაგივრად ვერაფერს ვერ გააკეთებს. ქართველები, რა თქმა უნდა, დიდ როლს თამაშობენ, მაგრამ ახალ გუნდში გადასვლა ჩემთვის არაა პირველი და ადაპტირებაც პირველად ადვილი იყო სიტყვაზე, ვიდრე როცა პირველად წავედი ახალ გუნდში. ადაპტირების პროცესი გავიარე უკვე ძალიან მარტივად და თავს უკვე ისე ვგრძნობ, რომ თითქოს დიდი ხანია უკვე ამ გუნდში. თავიდან ბოლომდე მამუკას დამსახურებაა, რომ ეს ამბავი გამოვიდა. რთულ სიტუაციაში ვიყავი, არეული მქონდა სიტუაცია იქ და ერთი სიტყვით თავიდან ბოლომდე დამეხმარა ყველა საკითხში, რომ აქამდე, ამ გუნდამდე მოსულიყავი და ამ სიტუაციამდე მოსულიყავი. მამუკას კაი ხანია ვიცნობ, მაგრამ ესეთი ახლო კონტაქტი არ ვქონია არასდროს და რა ვიცი, ახასიათებზე არ ვქონია ეს რა ლაპარაკი და პრობლემა, იმიტომ რომ რაც იყო სიტყვაზე რამოდენიმე წლის წინ და რა შეცდომებს დაუშვი, ეგ მე ჩემ თავში გამოვა სწორე და გავიზარდე და არავისთან ამჭირდება ამაზე ლაპარაკი, რა არის ჩემთვის კაი, ჩემი კარიერისთვის კაი და რა ცუდი, რა მაგაც ამ კარგად ხდება. მე ვერაფერს ვერ ვხედავ, რომ ცუდია, კაი დონის ჩემპიონატია, ყველაფერი კაია, სტადიონები, გულშემატკივრები, ყველა პირობა აქვს ფეხბურთელს იმისთვის, რომ ფეხბურთი ითამაშოს. კაი გუნდები, რა ვიცი, მეტი რა უნდა გჭირდებოდეს, რითი არის ევროპაზე ნაკლები, ანუ ევროპაში არის მენტალიტეტი ისეთი, რაც შეიძლება ქართველმა ვერ გაიგოს, ისეთ ელემენტალურ რაღაცებს აქცევენ ყურადღებას, რომ ჩემი აზრით ვში არ უნდა მიაქციონ ეგეთ რაღაცებს ყურადღება და ამ მხრივ რთული არის უფრო რა. ევროპაში დონე, რა თქმა უნდა, ეხლა შეიძლება უფრო მაღალია ქვეყნებში, ვიდრე სიტყვაზე რუსეთში, მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ რუსეთის ჩემპიონატი ცუდი არის ან რამეთ ნაკლები სხვაზე. ბევრი დეტალი არის, რაც შეიძლება არ მახსოვს. პირველ რიგში ვიყავი პატარა და არ ვიყავი ამ აზროვნებამდე მოსული. ამ ქონია იმდენი პრობლემა იმ ასაკში, რაც მაგის მერე გამოვიარე აი ამ წლებში, 3-4 წელში, რამაც გამზარდა და ცოტა სხვანაირად შევხედე ყველაფერს რა. აუ, ბევრ რაღაცას შევცვლიდი, მაგრამ კაია, რომ ის, რომ აი პატარა ასაკში გამოვიარე ეს ყველაფერი და არ ვარ 26, 27, 28 წლის და გვიანი არ არის ამ შეცდომების გამოსწორება. მე არანაირი პრობლემა არ მქონია ვაისთან, არც იმას ქონია ჩემთან რაიმე პრობლემა, ჩვეულებრივად მიდიოდა პროცესი. აუ, უბრალოდ ესე მოხდა, რომ თამაშები არ მათამაშა, არ ვიცი რის გამო და მაგის მე ნაკრებში არ ყოფილა და ამაზე პრეტენზია არც მქონია, იმიტომ რომ ხან ტრავმა მქონდა, ხან თამაშებელი ვიყავი და ფიზიკურად ვერ ვიქნებოდი ნაკრებში. მე ნაკრებში არ თამაშობ არც მწვრთნელისთვის, არც ხელმძღვანელობისთვის, მე ნაკრებში თამაშობ ქვეყნისთვის, ხალხისთვის და მე დავრჩი ბიჭებს წარმატება უსურვე, სანამ თამაშზე გავიდოდნენ. რა თქმა უნდა, მე გუნდის წევრი ვიყავი და იქ ვაისი და ეს არაფერ შუაში არ იყო რა. მე ბიჭებთან ვიყავ იმ მომენტში მართალი, წარმატება უსურვე, როგორც ისე, როგორც თითქოს მე მეთამაშა სტადიონზე. უბრალოდ ტრიბუნაზე დაჯდომას ვამჯობინე სახლში წასვლა, იმიტომ რომ ისეთი რაღაც მოხდა იქ, რაც არ უნდა მომხდარიყო და მზად არ ვიყავი და მეწყინა უბრალოდ. შეიძლება არ უნდა მოგცეულიყავი ესე და არ ვიცი ახლა რა სიტყვაზე იგივე მომენტი რო იყოს, რას ვიზავდი, მაგრამ მე მთავარია ბიჭებთან ვიყავი მართალი და მე ის არ მითქვია, რომ ჩემი საქციელით ის არ დამინახებია არავისთვის, რომ აი მე არ ვთამაშობ და არ მაინტერესებს. მე წარმატება უსურვე და ისე გავიზიარე ეგ მოგება მაგ თამაშის და სამიქულა, როგორც თითოეულმა ფეხბურთელმა, ვინც იყო სტადიონზე თუ არის.
ძალიან ბევრი რამე შეიცვალა რა ფსიქოლოგიურად შეხედულებები, ძალიან ბევრი დეტალია ისეთი, რამაც რაღაცებზე სერიოზულად დამაფიქრა და ისე ვთქვათ, პრობლემებმა რაც გამოვიარე, სულ ჩემ დაუნებურა სულ სხვა ადამიანი გავხდი რა და რაღაცებს როცვლი და იზრდები, სასაგზე არაა დამოკიდებული. იზრდები, მე ცოტა სხვანაირად უყურებ, ყველაფერს სხვანაირად აფასებ და ხვდები უფრო მეტად რა გინდა და აბაზებ, აი რამოდენიმე წლის წინ ვერ ხვდებოდი რა მინდოდა და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ის საქმე ჩემთვის, რასაც ვაკეთებდი და ეხა ხვდები ყველაფერს და ყველაფერს თავისი ადგილი მიუჩინე, რაც თავარი იყო და არეულ დარეული არ მაქვს რაღაცა. იყო რაღაცეების გამო, რომ აი ეს პერიოდი რაღაცა არ ჩანდი, არ ვიყავი და ეგ უკვე მორჩა, გადავახე, დაალაგდა ყველაფერი და რა ჩვეულებრივად ისევ ახლიდან ვიწყებ ყველაფერს რა, რაც იყო კაი თუ ცუდი, ჩემთვის აღარ აღარაფერს აღარ ნიშნავს ეგ და რა ვიმე ჩემი თავისთვის და ნამდვილებულ შემატკივრისთვის ყველაფერს გავაკეთებ, რომ აი იმედები არ გაუსრულდეთ და მე პირველ რიგში ჩემ თავთან იყო მართალი და ჩემ თავს არ გაუცრო იმედები.